სამი დათვი. ერთხელ გოგონა მეგობრებთან ერთად კენკრისთვის ტყეში წავიდა. ჯერ ერთი მოწყვიდა, შემდეგ მეორე, მესამე და მეგობრებს ჩამორჩა. უძახა გოგონა მათ, უძახა, მაგრამ ვერავის გააგონა. ბევრი იხეტიალა, თუმცა სახლის გზას მაინც ვერ მიაგნო. ირგვლივ მხოლოდ ტყე იყო. ამასობაში შებინდა. უეცრად მის თვალწინ დელო გადაიშალა. დელოზე პატარა ქოხი იდგა. გოგონამ ქოხთან მიირბინა. ფანჯარაში შეიხედა, მაგრამ ვერავინ დაინახა და კარს დაეჯაჭკურა. კარი გაიღო და გოგონა შიგნით შევიდა. ხედავს, ქოხში ორი ოთახია. ერთი დიდი, მეორე მომცრო. პირველ ოთახში მაგიდა იდგა. მაგიდაზე კი სამი ჯამი ფაფით. დიდი, საშუალო და პატარა. გოგონამ ფაფა ჯერ დიდი ჯამიდან გასინჯა და უმარილო მოეჩვენა. საშუალოში ზედმეტად მარილიანი აღმოჩნდა. მესამე ყველაზე პატარა ჯამში კი ისეთი გემრიელი ფაფა იყო, რომ გოგონა სულ შემოეჭამა. კარგად რომ დანაყდა, ოთახის დათვარიელება განაგრძო. ხედავს, სამი სკამი დგას. დიდ სკამზე ასვლა სცადა, მაგრამ ჩამოვარდა. საშუალოზე მოუხერხებლად იგრძნო თავი. სამაგიეროდ მესამე, სულ პატარა სკამს შესანიშნავად მოერგო. გოგონა გაქანავდა, სკამს ფეხი მოტყდა და იატაკზე მოადინა ბრაგვანი. მერე ადგა, კაბა დაიფერთხა და მეორე ოთახში გავიდა. ეს საძინებელი აღმოჩნდა. საძინებელში სამი საწოლი იდგა. ერთი დიდი, მეორე საშუალო და მესამე სულ პაწაწუნა. წამოწვა გოგონა პირველზე, მაგრამ საწოლი ძალიან მაგარი აღმოჩნდა. წამოწვა მეორეზე, მაგრამ ის ზედმეტად რბილი იყო. მესამეზე რომ გაკოტრიალდა, იმდენად მოხერხებულად და მყუდროდ იგრძნო თავი, რომ მაშინვე ჩაეძინა. ამასობაში სახლის პატრონები დაბრუნდნენ. სასერნო წასული სამი დათვი. ყველაზე დიდი და ბანჯგვლიანი მამა დათვი იყო. ოდნავ მომცრო დედა დათვი და სულ პატარა დათუჩა. შეატყეს, რომ მათ არყოფნაში სახს ვიღაც დაპატრონებოდა. დიდმა დათვმა მაგიდას დახედა და თავისი ჯამის დანახვისას დაიღრიალა. ვინ შეჭამა ფაფა ჩემი ჯამიდან? დედა დათვმაც გახედა თავის ჯამს და ამოიბრტყვინა. ვინ შეჭამა ფაფა ჩემი ჯამიდან? დათუჩამ დაინახა თავისი ცარიელი ჯამი და აჭყიფინდა. ვინ შეჭამა ჩემი ფაფა? მამა დათვმა ახლა თავის სკამს გადახედა და საზარელი ხმით დაიღრიალა. ვინ იჯდა ჩემს სკამზე? დედა დათვმაც შეხედა თავის სკამს და ოდნავ ხმადაბლა ამოიბრტყვინა. ვინ იჯდა ჩემს სკამზე? პატარა დათუჩა კი ისევ აჭყიფინდა. ვინ გატეხა ჩემი სკამი? დათვები მეორე ოთახში შევიდნენ. ვინ იწვა ჩემს საწოლში? დაიღრიალა მამა დათვმა. ვინ იწვა ჩემს საწოლში? ამოიბრტყვინა დედა დათვმა. ვინ წევს ჩემს საწოლში? აჭყიფინდა დათუჩა. მივიდა ახლოს, დაინახა გოგონა და მორთო ჭყვიტინი. აი, აი, ეს არის. დაიჭირეთ, დაიჭირეთ. ყვილზე გოგონას გაიღვიძა. შეშინებული წამოხდა. ერთი შეკიულა და თავ ქუდ მოგლეჯილი გავარდა ქოხიდან. ტყეში კი ჩამოაღამდა. გოგონა შიშმა აიტანა. ბნელოდა, ციოდა და არც შინ დასაბრუნებელი გზა ჩანდა. შეცხვა კიდეც გოგონას და ბოდიშის მოსახდელად დათვებთან დაბრუნდა. დათვებმა უსაყვედურეს, მაგრამ აპატიეს. ცხელი ჩაით გაუმასპინდნენ და ღამეც გაათენებინეს. დილით კი ტყიდან გასასვლელი გზა აჩვენეს და სახლამდე მიაცილეს.